Ახლაკი ბრალდებული თანაგუნდელების საერთო პროცესი თბილისში ვანომერაბიშვილი და გიგი უგულავა დღეს ერთმანეთს სასამართლოს დარბაზში შეხვდნენ. მოსამართლემ 7 ნოემბრისა და ტელეიმედში შეჭრის საქმე განიხილა და წინა სასამართლოს ხდომა ჩანიშნა. ბრალდებულმა მერაბიშვილმა მოსამართლის და პროკურორების აცილება მოითხოვა, რასაც პოლიტიკური განცხადებები მოყვა. ბექა პატურაშვილი დაესწრო პროცესს და ახლა პირდაპირ ეთერში ვსვამთ ბექა, რა განცხადებები გააკეთა დღეს სასამართლო დარბაზში. Ya Juano Merabishvilis da Gigi Ugulavas dges sasamartlo tribunidan braldebulebis rangshi pirlad mouziat ertoblivi ganzkhadebebis gaketeba mati saubari ziritadat sheekheboda mokmedi khelisuflebis kritikas politikuri oponentebis devnastan dakavshirebit mat shori saubari sheekheboda Mikhail Saakashvilis tsinaagmdeg sagamoziebo ghonizdziebebis daqebas rogorc Gigi Ugulava asebe Juano Merabishvili atskhadebdnen rom es protsesi mishnelovnat ushlis khels rogorc shida politikur protsesebs asebe aperkhebs საქართველოს სვლას დასავლეთისკენ. დღეს საქალაქო სასამართლოში პროცესს ესწრებოდნენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, ასევე თბილისის მერიის თანამშრომლები, რომლებსაც გიგი უგლავამ სასამართლო ტრიბუნიდან თანამშრომლობისთვის მადლობაც გადაუხადა. ჩეხება უშუალოდ პროცესის მიმდინარეობას დღეს დაცვის მხარე და ბრალდებულები მოითხოვდნენ, რომ მომხდარიყო მოსამართლის გიორგი გოგინაშვილის აცილება. ამის მიზეზად ვანო მერაბიშვილი აცხადებდა იმას, რომ ეს მოსამართლე იყო მიკერძოებული, რადგან სწორედ მან გამოიტანა წინა შემთხვევაში გიგი უგულავასთვის განაჩენი აღკვეთის ღონისძიებასთან დაკავშირებით. გარდა ამისა, ბრალდებულები მოითხოვდნენ, რომ მომხდარიყო პროკურორების აცილება, რადგან ისინი აცხადებდნენ, რომ იყო მიკერძოების საფრთხე, რადგან ერთ-ერთი პროკურორი ირაკლი ნადარი შვილი ვანო მერაბიშვილის განცხადებით იყო კორუმპირებული პიროვნება. პირველ რიგში მოსამართლისგან მიიღო ვანო მერაბიშვილმა რამდენიმე შენიშვნა კორექტულობასთან დაკავშირებით. მოგვიანებით ბრალდებებს უკვე პროცესის დასრულების შემდეგ უპასუხა პროკურორმა. ნამდვილად ვიყავი წასული პროკურატურის ორგანოდან 2007 წელს, მაგრამ მხოლოდ პირადი განცხადების საფუძველზე და შეიძლება არ იყო მართებული ამის თქვა, მაგრამ ზუსტად მაშინელი ხელმძღვანელთან პირადი ურთიერთობების დაძაბვის ფონზე ნიადაგი. იყო ეს იყო ერთადერთი მიზეზი, რისაც წავედა მე ძალიან მოხარული ვარო ზუსტად ეს ამომაყვედრა ბატონმა ივანე მერაბიშვილმა, ვინაიდან არც მისი და არც ბატონი ადეიშვილის არც ერთი მითება არ შემისრულებია თავისთავად, რაც მე წასული ვიყავი და ძალიან მოხარული ვარ აი ამ განცხადების, რაც მე მომისმინე დღეს. მე შეგახსენებთ, რომ დღევანდელი სასამართლო პროცესის მთავარი მიზანი იყო წინა სასამართლოს ხდომის ჩანიშნა აღნიშნულ საქმეზე. აქვე გეტყვით, რომ ვანო მერაბიშვილს და გიგი უგულავას ერთობლივად ედებათ ბრალი 7 ნოემბრისა და ტელეკომპანია იმედში შეჭრის საქმეზე. საუბარია უფლებამოსილების გადამეტებაზე და წინა სასამართლოს ხდომა ამ საქმესთან დაკავშირებით გაიმართება 22 სექტემბერს.